როგორც საიდანაც არ უნდა მოუაროთ, მაინც მოულოდნელი გადაწყვეტილებაა. კაცი 6 თვე არ ამუშავებს, გენერალ-მაიორის სტატუსამდე მიაღწია. ამდენი მნიშვნელოვანი და ქვეყნისთვის საჭირო გადაწყვეტილება მიიღო. ვაშინგტონში იმოგზაურა, აგერ ჩეხეთში იყო ჩასული, მინიშნებით როგორც გვეუბნებოდნენ, ვიღაცა ბლაჟენის თუ ვიღაცის ახალი გადატრიალების სცენარის ჩასაშლელად. მოკლედ, ძალიან ბევრი დივერსანტული ქსელი გახსნა და რომ მიდიოდა კუდად მოიქნია აგერ დღეს სუსმა რუსული საჯაშუშო ქსელი გამოავლინა. თქვენ როგორ აღწერდით ვითარებას, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ, მათ შორის თუნდაც აი უსაფრთხოებისა და პოლიტიკური სისტემის? აი გვარამიამ ძალიან კარგი პოსტი დაწერა და ეხლა სხვა შორის თქვენთან რომ მოვდიოდი, შალვა ლომიძესთან მქონდა საუბარი და რომ უსმენდით პრემიერს, მადლობა გადაუხადა სისტემური რეფორმები ჩაატარაო და შალვა ამბობს, რომ წელიწად ნახევარი უნდა ასეთ სამსახურში მხოლოდ რომ ნიადაგი შეამზადო, რასაც სისტემური რეფორმა ქვია. ნუ არაფერი ვართ ისეთ გარემოში, სადაც რომელსაც სახელმწიფო არ დაერქმევა. და ვართ ისეთ ვითარებაში, ნუ გვაყვედრიან სამშობლო, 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 თუმცა სამშობლო ქართველობას საუკუნეების განმავლობაში ჰქონდა. ჩვენ მთავარი პრეტენზია რა არის, რომ სახელმწიფოდ ვერ ვიქეცით და რეალურად ვართ გავლენათა ტერიტორიად, სადაც ეს პანაწინი სამართალი, ხო? და ეს ვთქვათ, ეს ძელეცური საქმის კეთება, ოღონდ ძელეცური არა ის ტრანზაქციულობას რო ვეძახით მე და თქვენ. უფრო სხვა კატეგორიის, რაც კოოპერატივის დონეზე აი და აი ამაში ვართ რეალურად და ვხედავთ იმას, რასაც ვხედავთ, რომ ეხლა როგორც ჩანს, ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ვივარაუდოთ, მაგრამ როგორც ჩანს მდინარაძემ ბოლომდე ეს ქართული deep state-ის გემოვნებაც ვერ დააკმაყოფილა. ალბათ, იმიტომ რომ ეხლა ქართული deep state ხო ეს უნიკალური ფენომენი არის ეხლა ნებისმიერ ქვეყანაში, რა თქმა უნდა არის გავლენების სფეროები. ეს კორპორატული სამყარო იქნება, ფინანსური თუ ასე შემდეგ, მაგრამ არის საპირწონე ფორმალური ინსტიტუტების სახით. და ქართული deep state ჩვენ ხშირად გვესმოდა და დღესაც გვესმის ხო deep state, deep state, მაგრამ ასეთი უგვანო ფორმისა და შინაარსის ალბათ სხვაგან ვერ მოიძებნება დასავლეთში ყოველ შემთხვევაში, როგორც ჩვენთან არის, იმიტომ რომ მართლმსაჯულება არ აკავებს, ბიზნესში კონკურენცია არ აკავებს, პოლიტიკური ინსტიტუტები არა შემაკავებულ ფუნქციას არ ასრულებენ და აი ვართ როგორც ვართ რეალურად. ამიტომ ამის სიმართლე რო გითხრათ, აი ყოველი მორიგის სერია თითქოს და უნდა გვაკვირვებდეს, რაღაც დოზით გვაკვირვებს, მაგრამ ახალს ჩვენ ხო ამაში ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, ახალ აღმოჩენას ვერ ვახდენთ. ამ გადაწყვეტილებების ლოგიკის ცალკეულ ვერსიებს რომ მივყვებ, შეუძლებელია რომელიმე ვერსიას ხელი ჩაჭიდო, რომ მერე იმაში კიდევ წინააღმდეგობები არ იპოვო კაცმა. მაგალითად, ეხლა თუ კი დასავლეთთან გადატვირთვის აუცილებლობაზე, გარდაუვალ აუცილებლობაზე ფიქრობს, ხო, ბატონი ივანიშვილი. ნუ აგერ აქვს ეხლა ორბანის მაგალითი. სხვა საქმეა თვითონ როგორ ხსნიან ამას და ბატონ შათერიშვილის წერილები ამ მხრივ საინტერესო სახელმძღვანელო არის ეს ფიქრები რა მიმართულებით ვითარდება, ხო? ანუ ფაქტობრივად ხდება აღიარება იმისა, რომ ისინი იმდენად ძალმოსილები არიან, რომ აი მაგალითად ბოლო რაც იყო, რომ საქართველოში ამ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების გაუქმებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ deep state-ს იმდენად სერიოზული რესურსები აქვს, მათ შორის საქართველოში, რომ მათ ჩანაცვლებას ადვილად და უფრო ეფექტურად მოახერხებსო. ეს გარკვეული მინიშნებაა იმაზე, რომ ეს საკონსტიტუციო სარჩელები უბრალოდ შიდა მოხმარების ბლეფია და მეტი არაფერი, არაფრის გაუქმებას არ აპირებენ. შათირიშვილისეული ახსნით, რაც ბატონი ივანიშვილის აზრების რეპლიკაცია არის, რაღაცა მერე ახალი არ მოვიდეს ისეთი, რომელთანაც უფრო გაუჭირდება, ასე ვთქვათ, კონკურენცია. მაგრამ მდინარაძის მოხსნა, კობახიძის გავლენების შეკვეცას ან რამე პერსპექტივას უკავშირდება, აი თქვენი აზრი გვაინტერესებს ამ მხრივ. ბატონ გიორგი, არა ნიშნის მოგების გამო მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ესე ვთქვათ, დიდ მნიშვნელობას ამას არ ვანიჭებ. შიდა ბალანსის თვალსაზრისით. იმდენად შესაძლებელი არის რაღაც დოზირებული ჩვენ გარჩევა და განალიზება მოვახდინოთ, მაგრამ ის კონსტრუქცია, რომელიც აღვწერეთ საუბრის დასაწყისში, ის კონსტრუქცია, მისი კარკასი, საბაზისო პრინციპები რჩება უცვლელი. და ახლა იმ ფარგლებში, იმ აი ბავშვებს რომ მოუნიშნავენ სათამაშო არეალს, იმის შიგნით რა ხდება, ალბათ ამას ნაკლები მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ სახელმწიფოში ინსტიტუტები ინსტიტუტებს არ გავს. განხილვა ხდება საკითხების სხვა სიფრთხეში და სხვა განზომილებაში. არჩევნები არჩევნებს არ ემსახურება და სამართალი სამართალს არ ემსახურება, ბიზნესი ფეხქვეშ არის გაგდებული და რეალურად ის, რასაც სიმშვიდეს ეძახიან თუ მშვიდობას, იმდენად მოწყვლადი არის სისტემა და იმდენად ყალბი არის თვითონ სიმშვიდის ცნება, რომ აი სერიოზულად მსჯელობა რაღაც ესე ვთქვათ კლასიკური ნორმებით ან დოქტრინალური წანამწვრობით მეტად რთული არის. ხა დასავლეთთან ურთიერთობების აღდგენაზე საუბრობდით. დასავლეთთან ურთიერთობები რო არ აღადგინო, მინიმუმ ალბათ ორი წინაპირობა არის საჭირო: ნდობა და შენი თამაშის წესებით, აი ცივილიზაციურად მაინც ოდნავ მიახლოებული უნდა იყო იმ გარემოს, ხო, თავისი პოლიტიკური კულტურით, საქმის წარმოებით, ბიზნესით, ეკონომიკით, სამართალწარმოებით და ასე შემდეგ. და ამათ ისეთი რამ დაემართათ, რომ რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ძალიან ისეთი უცნაური ქვეყანა ვართ, რომ სხვადასხვა ურთიერთობების ხარჯზე, სხვადასხვა ინფორმაციაზე არის წვდომა, ზოგან სარწმუნო, ზოგან არც ბოლომდე, მაგრამ დასავლეთთან ურთიერთობების გადატვირთვას ვინ დაეძებს, როდესაც ტრადიციულ პარტნიორებთან სამეზობლო იქნება, უშუალო სამეზობლო იქნება, თუ არც თუ უშუალო, რასაც რეგიონი ქვია, იქ გაუფუჩდათ ურთიერთობები. და ეს კულუარული ინფორმაცია, რომელიც მუსირებს და ეს კულუარული ინფორმაცია იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ დასავლეთთან ურთიერთობების გაფუჭებას ნუ დავარქმევთ, ესე ვთქვათ, გამწვავების ხარჯზე რაღაც ურთიერთობები მაინც უნდა გაემართათ და უნდა დაებალანსებიათ ერთი მეორეთი. ეხლა ჩვენ ხშირად ისიც გვითქვამს ეთერებში, რომ მულტივექტორული. კი ბატონო, იყოს მულტივექტორული, ეხლა დღეს თანამედროვე სამყაროში ბევრი ქვეყანა, მათ შორის დიდი ქვეყნები მულტივექტორულ პოლიტიკას აწარმოებენ, მაგრამ ესეც მულტივექტორული არ არის, ეს არის ყალბი მულტივექტორული, იმიტომ რომ მთავარი ვექტორი, საყრდენი, საში და ჩვენი საგარეო და საშინაო პოლიტიკა უნდა იყოს ჩაშენებული. დასავლეთი, დასავლური ცივილიზაცია, რომ მერე თამამად ჩვენ ვესაუბრებოდეთ სხვა მიმართულებებს, ეს არ არის ეს მთავარი ვექტორი და რა მულტივექტორულზე არის საუბარი და როცა მე თან ვახსენე კომპენსირება და ურთიერთდაბალანსება, რეალურად ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, აი სამეზობლო რასაც ქვია, რეგიონი რასაც ქვია და არა მარტო სამხრეთ კავკასია, არამედ შედარებით უფრო დიდი რეგიონი, ვთქვათ, ცენტრალურ აზიას თუ გადავწვდებით, იქაც ურთიერთობების ხარისხით ვერ დაიკვეხნიან და ვერ გამოირჩევიან. რატომ? იმიტომ რომ არ არის პროგნოზირებადობა, არ არის სტაბილურობა და სხვადასხვა მოთამაშეები, მიუხედავად პოლიტიკური რეჟიმისა, ფორმაციისა, ქართულ ოცნებაში, ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებაში, ჩვენ ვთქვით, რომ ეს არის ქართული deep state-ი, ვერ ხედავენ სიტყვის არათუ მთქმელს, არამედ დაპირების შემსრულებელ პარტნიორს. აი ბატონი ალიევის ვიზიტი და მისი შეხვედრა ქვეყნის ჩრდილოვან რეალურ მმართველთან ივანიშვილთან. რისი მცდელობა იყო, რომ უკეთესად გაეცნო ბატონი ივანიშვილი იმისთვის, რომ ის გეგმები, რომელიც შეიძლება მას ჰქონდეს საქართველოსთან მიმართებაში და ამ მხრივ ძალიან მოწყვლად მდგომარეობაში ვარ ჩვენ, მათ შორის ჩვენს უახლესი მეზობლების დომინაციის რესურსთან მიმართებაში. ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ან თქვენი მოსაზრებები ეს ვიზიტი რასთან შეიძლებოდა ყოფილიყო, რა მიზნებს ემსახურებოდა? ვერ გეტყვით დარწმუნებით, უდავოდ ვერ გეტყვით ბატონო გიორგი, მიუხედავად თან ერთი გარემოება არის, როდესაც მეკითხებიან ბაქოზე და ერევანზე, ორივე დედაქალაქთან, ნუ მაქვს ჩემი დიაპაზონი ურთიერთობების, ამიტომ ბუნებრივია, როცა ამ კითხვას ვპასუხობ, ვცდილობ, რომ ერთგვარი ესე ვთქვათ, თვითცენზურა საკუთარ თავს დავუწესო. და თვითცენზურა მათ შორის გამოიხატება იმაში, რომ ბაქო დღეს არ მალავს, რომ რეგიონში ის არის წამყვანი ქვეყანა და სახელმწიფო. მე ვთქვი კიდევაც ერთხელ ეთერში თქვენთან, რომ მქონდა საშუალება ალიევთან გადაკვეთისა, ერთხელ შუშაში ვიყავით რაღაც ღონისძიების ფორმატში და მერე ბაქოში. ის განცხადებები, რაც მე მოვისმინე, რა თქმა უნდა, ქართული გადმოსახედიდან, ქართული სახელმწიფო პოლიტიკის გადმოსახედიდან იყო ყურადსაღები. და მე მესმის ეხლა ყველას თავისი პრეტენზია აქვს, თავისი ამბიცია აქვს, მაგრამ ჩვენ რით პასუხობთ, ჩვენ რით ვაწონასწორებთ. მაგრამ მეორე ვერსია ალბათ, ეს ვთქვათ, რაც შეეხება იმ დელიკატურ კონტექსტს, რომელიც ვახსენე, მაგრამ რაც შეეხება ერთ-ერთ ახსნას, უფრო სწორედ ორი ვერსია შეიძლება განვიხილოთ. ერთი არის ის, რომ ოფიციალურ ბაქოს აინტერესებდა კონკრეტული ეკონომიკური ინტერესების ფორმა და შინაარსი, აზერბაიჯანული ინტერესების და ალბათ ამაზე ხდებოდა აზრის მოსინჯვა. და არ მინდა ეხლა უფრო მეტი ამ ინტერესების გაფართოებაზე შესაძლებელია და უკვე არსებული ინტერესების მოწესრიგებაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ არ მინდა ეხლა ინსინუაცია და მეორე ვარიანტი კიდევ არის, ვთქვათ, ქართული გადმოსახედიდან, ვთქვათ, ივანიშვილის შეხვედრა რა შეიძლებოდა მომსახურებოდა ალიევს დღეს აქვს გამორჩეულად კარგი ურთიერთობები თეთრ სახლთან და შესაბამისად შეიძლება ეს კომუნიკაცია როგორც ალიევის მხრიდან, ასევე ივანიშვილის მხრიდან, აი ამ კომუნიკაციის უკეთ გამოყენების საშუალება შეიძლება მიზანს შეიძლება მომსახურებოდა. ურთიერთსარგებლიანობის ნიადაგები მოსჯასავით, ასევე მეც რო კორექტულობა, მაგრამ ამ საუბარს არც თქვენ და არც მე არ დავსწრები ვართ, ამიტომ ვარაუდობთ. ამიტომ ვარაუდებს გამოვთქვამთ, რაზეც ვარაუდზე ცოტა შორ შეგვიძლია წავიდეთ, არის ჩვენი შიდა პოლიტიკის სხვა ნაწილი, ასე ვთქვათ, და უკავშირდება ქართული ოპოზიციის სტრატეგიას. როცა ოპოზიციას ვამბობთ, ნუ ეს ოპოზიცია იმდენად სეგმენტირებულია, შეგვიძლია ეს სიტყვა ვიხმაროთ, რომ რთულია რაღაც საერთო ოპოზიციური სტრატეგიის საუბარი, მაგრამ არის შედარებით უფრო მსხვილი მოძრაობებიც, ხო, მაგალითად ოპოზიციური ალიანსი, რომელსაც რაღაც თავის გეგმა გამოაცხადა, თარიღი გამოაცხადა 26 მაისი, პროტესტის გამოხატვის სხვადასხვა ფორმაზე ფიქრობს, რაღაც დინამიკა შეიმჩნევა, თუმცა ეს დინამიკა მარტო პოზიტიურ შინაარსით არ არის შევსებული ბოლო ორი დღის განმავლობაში. ძირითადად რაზეც არის აქცენტი კი ვადევნებთ თვალს, ხო? თქვენ ჯერჯერობით პოლიტიკურ მოძრაობად ან პარტიად არ დარეგისტრირებულ ხართ. ეს არის ინიციატივა ჯერ საქართველო, ასე ქვია მას. არის ერთ საინტერესო სხვადასხვა მიმართულების პროფესიონალია თქვენთან, მაგრამ პოლიტიკური პროცესი და პოლიტიკური ბრძოლა პოლიტიკურ აქტივობას მოითხოვს ამ მხრივ. რა მოლოდინები შეიძლება ქონდეს საზოგადოებას თქვენ ჯგუფთან მიმართებაში და როგორ შეაფასებდით ოპოზიციის როლს და ამოცანას ამ სიტუაციაში, რომელიც იმდენად მძიმეა, რომ აი ესეთი საინტერესო სახელები მოუფიქრეთ ახლა თქვენ საქართველოში მმართველობით მოდელს, როგორც არის აი მახინჯი deep state-ის მახინჯი, ყველაზე მახინჯი გამოვლინება ჩვენს ქვეყანაში. ალბათ. კი ბატონო. ხო, ეხლა რაც შეეხება არსებულ ოპოზიციურ სპექტრს და ჩვენ ალიანსში მიმდინარე პროცესებს ვხედავთ, რა თქმა უნდა, აქაც ძალიან ფრთხილნი უნდა ვიყოთ შეფასებაში, იმიტომ რომ ცალკეულ სუბიექტებს ჩვენ ამაგი არ უნდა დავუკარგოთ, ბუნებრივად უნდა დავუფასოთ და ერთმანეთში ამ წიწილაობით არ უნდა გავახაროთ ის მეორე მხარე, რომლის წინააღმდეგადაც ვართ ჩვენი ძალისხმევით მიმართული. თუმცა ალიანსში მიმდინარე პროცესები კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ როგორც არასდროს და დღეს განსაკუთრებით აქტუალური არის არაბოლოდ ახალი სახეების შემოსვლა, არამედ ახალი ხელწერის. და ეს ახალმა ხელწერამ ალბათ გარდა ეხლა ჩვენ სხვა შორის ხშირად გვსაყვედურობენ მეტისმეტად აკადემიური ხომ არა ხართ, მეტისმეტად რაც მაგრამ მე ფიქრობ, რომ მოთხოვნა აი ასეთ მშვიდ ნარატივზე, რომელიც აი კონცეპტუალური საკითხების გადმოცემაზე იქნება მიმართული, ალბათ საზოგადოებას დღეს ეს მოენატრა. იაფასიანი პოპულიზმი, ყივილწივილი, ჟივილი და ასე შემდეგ, ესეც ალბათ უკვე ხელში ამოუვიდა. ყოველ შემთხვევაში ამას ვგრძნობთ და ამანაც მოგვცა ჩვენ იმის უფლება, რომ აი საკუთარი განაცხადი გაგვეკეთებია როგორც პოლიტიკური ინიციატივა ჯერ საქართველო. ამდენად შინაარსობრივი კუთხით ეხლა თქვენ იკითხეთ სად ხართ ამ პროცესში. მე მესმის, რომ ყველა ჟანრს აქვს თავისი დრამატურგია და პოლიტიკურ ჟანრს აქვს თავისი დრამატურგია. რა თქმა უნდა, სტატუსი აუცილებელი არის, მაგრამ როდესაც ჩვენ ახალი შინაარსის გამოძერწვაზე ვსაუბრობთ, ახალი იდენტობის გამოძერწვაზე ვსაუბრობთ, ალბათ ეხლა ამ ეტაპზე ჩვენ უფრო ამითა ვართ კონცენტრირებული, რომ მთავარი ხიდი, რომელიც ჩატყდა ოპოზიციასა და ქართულ ამომრჩეველს შორის, ნდობის ხიდი. და ბუნებრივია, ეხლა ჩვენ ამ ვაკუუმის შევსებას თავიდან ბოლომდე ჩვენ კი ვერ ვითავებთ, მაგრამ იმ ახალ პოლიფონიაში, რომელიც ახალი მოთამაშეების, უკეთ რო ვთქვათ, ახალი ხელწერის შემქმნელების ნამოქმედარს უნდა მივაწეროთ, რა თქმა უნდა, მზად ვართ, რომ ჩვენი როლი და ჩვენი წვლილი შევიტანოთ. აი ამ პროცესში ვიმყოფებით ეხლა, რომელიც გუნდის ფორმირებას ეფუძნება, რომელიც ძალიან ინოვაციურ მიდგომებს, ძალიან თამამ და შეიძლება ითქვას ძალიან წინააღმდეგობრივ საკითხებსაც უკავშირდება, როცა ჩვენ საჯაროდ საუბრობთ, რომ ეთნიკური ნაციონალიზმის ნაცვლად სამოქალაქო ნაციონალიზმი, ქართველი არა როგორც ეთნიკური იდენტობა, არამედ პოლიტიკური მდგენელი, კონტრაქტი სახელმწიფოსთან, სახელმწიფო როგორც სერვის პროვაიდერი, მთელი რიგი იმ საკითხებისა, რომელიც ბოლო პუბლიკაციებში ჩავშალეთ და ეხლა რა თქმა უნდა დეტალიზაციაში ვერ წავალთ, მაგრამ დეტალიზაციაში ჩვენ ასევე ვსაუბრობთ უსაფრთხოებაზე, სადაც ეს გამუდმებული მსხვერპლის განცდა, რომელსაც ამკვიდრებს ხელისუფლება და ეს მუდმივი განტოლება, ომი თუ მშვიდობა,. შემწყნარებლობა, ეს მშვიდობა შემწყნარებლობის დათმობის ხარჯზე, თუ შემწყნარებლობა ამბიციის, ეროვნული ეგოსა და მყარი უსაფრთხოების სისტემის ხარჯზე. ან ეკონომიკის სისტემაზე როცა ვსაუბრობთ ჩვენ, ან ბიზნესზე როცა ვსაუბრობთ და ვამბობთ, რომ კი ჩვენ შეიძლება ეხლა ძალიან გვაღიზიანებდეს ქართული ბიზნესის მდგომარეობა, მაგრამ ბიზნესი ჩვენთვის ჯერ საქართველოს გადმოსახედიდან ერთ-ერთი ეროვნული პრიორიტეტი უნდა იქცეს. ან მართლმსაჯულების სფერო, როდესაც ვამბობთ, რომ დრო არის მართლმსაჯულება დავტოვოთ საკუთარ თავთან პირისპირ, რომ გავიდეს ხელისუფლების მომსახურების ზონიდან და შევიდეს მოქალაქეთა მომსახურების ზონაში. მთელი რიგი მიმართულებების მიხედვით ჩვენ აი ამ ხედვას, ეხლა კონცეპტუალური ძალიან მერიდება საკუთარ თავზე ამის თქმა და ჯგუფზე, მაგრამ სერიოზულად ვუდგებით, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ცივილური პოლიტიკის, აკადემიური, აწონ-დაწონილი აზრის ჯერი დადგა, ვინაიდან სხვაგვარად ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ჯერ საკუთარ მოსახლეობასთან საერთო ენის პოვნა და მერე საერთაშორისო თანამეგობრობასთან. აი, ჩემ ბოლო კითხვა ზუსტად. და თუ ჩვენ ერთი შეხსენება კიდევ, თუ ჩვენ საქართველო არ ჩავაყენეთ საერთაშორისო სისტემის ღირსეულ მსახურად, ისე ვერც ჩვენ ამ ქვეყანაში ვერ გახვდებით ჩვენი ქვეყნის ღირსეული მსახური. ბატონო ვიქტორ, ბოლო ზუსტად ეს შეკითხვა მაქვს. თქვენ ახსენეთ, რომ მზად უნდა იყოთ იმისთვის, რომ როგორც საერთაშორისო საზოგადოებას, განსაკუთრებით ჩვენს პარტნიორებთან და არა მარტო მათთან, არამედ ხალხთან შესახვედრადაც მზად იყოს შინაარსი ამ შემთხვევაში, ხო? პოლიტიკისთვის აკადემიური წრეებისგან განსხვავებით ზოგიერთ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს არა მარტო ის რას ამბობ, არამედ როგორ ამბობ, რა არხებით, როგორია საკომუნიკაციო ენა. აი ამ მიმართულებით მადიარის მაგალითი, უნგრეთის მაგალითი, ან რაღაც ასეთი ტიპის მაგალითები შეიძლება თქვენთვის ანგარიშგასაწევი გამოცდილება იყოს თქვენი პოლიტიკური ძალისთვის, ან თქვენი მომავალი პარტნიორებისთვისაც. ბოლოს რომ ამით შევაჯამოთ. საერთოდ ეხლა კატეგორიულად წინააღმდეგი თქო როგორ თქვა, მაგრამ კოპი-პასტირებით ვერც ერთი მაგალითი ჩვენს ქართულ შემთხვევაზე და кейსზე ვერ გადმოვა. მადიარის მაგალითი ერთადერთი რითაც არის მთავარი და კონიუნქტურა განსხვავებული იყო და კონიუნქტურა განსხვავებული არის ჩვენთან, რომ ევროინტეგრაციულ იდეას შემატა ფსიქოლოგიური მოტივაცია შესძინა. და ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი და ყველაზე მთავარი გაკვეთილი, რაც ჩვენ შეიძლება გამოვიტანოთ. სხვაგვარად, მყარად ვარ იმაზე და ვართ იმაზე, რომ საქართველოში მიმდინარე პროცესები მხოლოდ ქართული აზრის შედეგად უნდა ფორმირდებოდეს, ანუ ჩვენ უნდა ვაყალიბებდეთ აზრს, რას წარმოვადგენთ, რა გვინდა და როგორ გვინდა ამის მიღწევა. სხვაგვარად ნებისმიერი ასეთი რეცეპტი, ეს ნეგატივის განხრით იქნება თუ პოზიტივის განხრით, ვფიქრობ, კონტექსტიდან ამოვარდნილი იქნება. ჩვენ ჩვენი გზა უნდა ვეძებოთ და ეს გზა ქართულმა აზრმა უნდა გაგვიკაფოს პირველ რიგში და არა სხვების გამოცდილებამ.